ელთბილდინგის კვარტალი ბათუმის შემდეგ დედაქალაქშიც აშენდება. კომპანიამ თბილისის აუდიტორიას 150 მილიონ ლარიანი კომპლექსი წარუდგინა და ესპანურ კომპანია Barceló Hotel Group-თან ექსკლუზიური თანამშრომლობის დეტალები გააცნო. კომპლექსი, რომელიც მსოფლიოში ცნობილ ბრენდთან კოლაბორაციით შენდება, მდინარე მტკვრისა და ძველი თბილისის პანორამული ხედებით ქალაქის შუაგულში განთავსდება და სამ პროდუქტს გააერთიანებს: ესპანური კვარტალი 150 ნომრიან ბარსელო ჯგუფის სასტუმროს, 300 ნომრამდე საინვესტიციო აპარტ-ოტელს და საცხოვრებელ ბინებს მოიცავს. მნიშვნელოვანია, რომ თანამშრომლობა მომავალ მობინადრეებს შესაძლებლობას მისცემს ყველა იმ სერვისით ისარგებლონ, რასაც ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო კომპლექსი მოიაზრებს. კომპანია Elt Building-ში აცხადებენ, რომ მიმდინარე არაერთი პროექტის მიუხედავად თბილისის ბაზარზე პრემიუმ სეგმენტის ბინების დეფიციტია, შეთავაზება კი დედაქალაქის მაცხოვრებლებისთვის განსაკუთრებით საინტერესო გახდება. ორწლიანი ნაყოფიერი თანამშრომლობის შედეგად სწორედ მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ სწორედ ჩვენი კომპანია შეერჩია. პირველი პროექტი, რომელსაც ჩვენ ამჟამად ვახორციელებთ, ეს არის თბილისი, მტკვრის მარცხენა სანაპიროზე. პროექტის ღირებულება არის დაახლოებით 150 მილიონ ლარზე მეტი, რომელიც მოიცავს ძირითადად სამი სახის პროდუქტს. პირველი ეს არის 150 ნომრიანი ბარსელო ჯგუფის სასტუმრო, მეორე არის, ასე ვთქვათ, მეორე პროდუქტი დაახლოებით 300 ნომრამდე აპარტ-ოტელი, რომელსაც საინვესტიციო დატვირთვა აქვს და ერთ ბლოკში განთავსებულია ჩვენი თანამოქალაქეებისათვის საცხოვრებელი ბლოკი, რომელსაც ასევე ექნება საშუალება, რომ ეზიაროს იმ სიკეთეებს საერთო ინფრასტრუქტურის სახით, რაც ამ ტერიტორიაზე იქნება განთავსებული. ბარსელო ჰოტელ ჯგუფი ესპანეთის ნომერ მეორე სასტუმროების ქსელია და მსოფლიოში თავისი მასშტაბით ტოპ 20-ში შედის. კომპანია ოთხი სხვადასხვა ბრენდის ქვეშ მსოფლიოს 22 ქვეყანაში ოპერირებს. მათ მართვაში დღეისთვის 250-ზე მეტი 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს 55 000-ზე მეტი ნომერია. ესპანური მხარე იმედოვნებს, რომ საქართველოს ბაზარზე თანამშრომლობა წარმატებული და განგრძობადი ხასიათის იქნება. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ საქართველოში ყოფნით და კომპანია Elt Building-თან თანამშრომლობით. მათი წარმატებული საქმიანობის გათვალისწინებით დარწმუნებული ვარ, ჩვენი ერთობლივი პროექტი საინტერესო იქნება მომხმარებლებისთვის. ჩვენი გუნდის მხრიდან ეს ქართულ ბაზარზე პირველი საქმიანი ურთიერთობაა და მჯერა ერთობლივი ძალისხმევით თანამშრომლობა გაგრძელდება. ეს არის პირველი საქმიანი პროექტი საქართველოში, რომელიც სასტუმრო სექტორში ხორციელდება. ის მხარდაჭერილია ესპანეთის დიპლომატიური მისიის მიერ და მოხარული ვარ დღეს აქ ყოფნით. პროექტი საშუალებას მოგვცემს ესპანეთი უფრო აქტიურად იყოს ჩართული საქართველოში ინვესტიციების განხორციელების მიმართულებით, რაც ესპანური მხარისთვის ძალიან სასიამოვნოა. გამორჩეული არქიტექტურის კომპლექსი ორი ბლოკისგან შედგება და განსხვავებული ფართობისა და დიზაინის აპარტამენტებს და ტერასებს გაერთიანებს. პროექტში გათვალისწინებული იქნება ისეთი სივრცეები, როგორიც არის მაგალითად გამწვანება, სპა, აუზი თუ ფიტნეს ცენტრი. კომპანიის შექმნის დღიდან განისაზღვრა მისი მთავარი ნიშა, ეს იყო კვარტალური განვითარების გეგმა. ჩვენ გადავწყვიტეთ აგვეშენებინა არა მხოლოდ ბინები, აპარტამენტები, არამედ შეგვექმნა სრული ინფრასტრუქტურა ჩვენი მომხმარებლისათვის და ბინასთან და აპარტამენტთან ერთად მას მიეღო გარემო, მიეღო საერთაშორისო სტანდარტების დონის სერვისები, რომლებიც დანერგილია 4 და 5 ვარსკვლავიან სასტუმროებში. სწორედ ამიტომ პირველი გრანდიოზული პროექტი განხორციელდა ბათუმში, ეს არის ელტ კვარტალი, 9 კომპლექსს მოიცავს და ნაწილი დასრულებულია, ნაწილი მიმდინარეა. 2024 წლიდან კი შემოვედით უკვე დედაქალაქში. თბილისის ბაზარზე პირველი პროექტის პრეზენტაციას შერატონ მეტეხი პალასში 200-ზე მეტი სტუმარი ესწრებოდა. მათ შორის იყვნენ როგორც მთავრობის, ისე სექტორისა და ესპანური დიპლომატიური მისიის წარმომადგენლები. Elt Building-ი ძალიან კარგი აქტიური კომპანია, რომელიც აქამდე ოპერირებდა ბათუმის ბაზარზე, აქვს საინტერესო პროექტები დასრულებული. დღესდღეობით, როგორც იცით, გვაცნობს ახალ პროექტს, რომელიც მდებარეობს თბილისში და ვთვლით, რომ კიდევ ერთი პრემიუმ კლასის კომპლექსის მშენებლობა თბილისისთვის ძალიან კარგი იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ მომხმარებლები საკმაოდ მოთხოვნა ზოგადად მსგავსი ტიპის ბინებზე გაზრდილია, შესაბამისად ძალიან დროული იყო ბაზარზე ასებული პროექტის დანერგვა. Elt Building-ი უძრავი ქონების ბაზარზე 2017 წელს შემოვიდა. ამ დროისთვის მათ ბალანსზე რვა დასრულებული და მიმდინარე პროექტია.